გია ჩიტაია. აპლოდისმენტები. სალამი, სალამი გია, სალამი. გამარჯობა გია. გიას გაუმარჯოს. სახელი გვარი გია უფრო გიორგი ჩიტაია. ანუ ძმაკაცები მეღადავებიან გიაზე და იმიტომ. გია რას რატო? გია ცუდი სახელია. გია რას აღადავებს, ჩვენი სახელია. ვითომ რა, გია რა? ცოტა. რა ვიცი. კი ძმაკაცები. უბრალოდ ცოტა ასოა რა სამი. დანის ისა ხართ, რა ქვია, მამულიშვილი გლდანში გაზრდილი ჩამოყალიბებული მებრძოლ პიროვნებად. კი. მეც მან ჩამოყალიბდი სხვათა შორის მებრძოლ პიროვნებად და გავიკაფე გზა. ანუ ეს ის შემთხვევაა, რომ როგორც იქნა, ძლივს გამოჩნდა ადამიანი, ვისი გატანაც შეიძლება რა, იმიტომ რომ ძირითადად სულ ნიკას ხარია ხორმე ამ მხრივ წინ და გადის გატანა გამოტანა მიდის და გავიტან გლან ჩემ გლანეს ჩემს მიწას. მიდი ჩემო კარგო, გაიტანე გლანელი. მე საერთოდ გავალ თუ გინდათ კაცო, თქვენ ჩემს იმედზეც ნუ იქნები. მაინც. ა რატო იცი მე ჩემსას უფრო მეც მოვთხოვ. შენ რო თემქელი იყო შეიძლება იმდენი არ მოვთხოვ. ჩემსაც უფრო დავჟი გამიგე და ასე რომ ობიექტური ობიექტურობა მკაცრია. ისა. მიშა მკაცრია, მაგრამ სამართლიანია. ტატუებს ხატავ? ეს არის შენი საქმიანობა? ჰა, კი. რომ რჩება გადაცემა დარჩი ერთ წუთს. ნათელი მომავალი შეგიძლია ზურგზე რო დამახატო. ნათელი მომავალი ზურგზე. კარგი, მერე დაგილაპარაკებ მაგაზე. და კი ბატონო, გავაგრძელოთ. დავიწყოთ. შეგვიძლია. გია, მზად ხარ ხო? კი. შეგვიძლია დავიწყოთ. კარგი, წარმატებებს გისურვებ. შესავალი არ გვინდა პირდაპირ დრო ჩავთოთ. კი. კარგი, 3 2 1. გადავიდეთ პოლიტიკაზე. რუსეთი აგრძელებს იმპერიალისტურ პოლიტიკას. შემოძიდეს სულ მაგნიტ სიმ-კარტები და ჯარი. რასა? რა ფიქრობ პუტინი შენ მან და? რა გინდა ამაოხრო გინდა? აქ აპა მოგართმევ კი აქ ძალიან კარგად, მაგრამ მე ძალიან და ეს არის რა ძალიან კარგად გრძნობს თავს. ახლა რა უნდა გამიკეთოს ახლა პუტინმა ეს და აქ მიჭერ თქვა ახლა ეს და რატო არ ეჩინებათ ახლა რა არის ახლა? აი ის მამაჩემ. გაიჩინენ ბიჭო რა. რა. მოვიძირო აბა ამას, თქვენ იქნებართ. არა ახლა რა არის იცი? შულო, აი ეს ოთხი რომ მოხსნათ რა, ძალიან მაგარი იქნება რა და არა. დაღლეშული იყო. გაგეჩინა რა. ეგ არის ჩემი ძმი. ზე გათვლილი ესენი ყოველთვის რა. ლოყის კაცუნზე გაგეცინათ, როგორც დავაფიქსირე, ლოყის კაცუნზე გაგეცინათ. კარგია, 44 წამი, 50 ლარი შენია, წინა სილარია, ვაგრძელებთ თამაშს. კი, გავაგრძელებთ. გავაგრძელებთ. 3 2 1. ჩემპიონთა ლიგის ორი ფინალის მწვრთნელი იყო საქართველოში და ვერაფერ ვერ მიაღწია. მე რა ძმაო თურმე მაგარი ვყოფილვარ რა ძმაო რა. მერქამდე ჩემამდეც ყოფილა რა თურმე მწვრთნელები და მე ერთი გავიდა მეხუთეზე, მეორე გავიდა მეექვსეზე ძმაო. მე მეოთხეზე გავედი ძმაო რა. ხანდახან ხან იცი რა არის თქვენ გინდათ აქედანაც იმას მიგდათ და თქვენ კითხვას რომ იქიდან იმას შევედ, მაგრამ ძმაო არ გამოვა რა ამას. ამბობთ რომ ჰამერზე კატაობა ვიციო, მე არა ძმაო 0.6 მყავდა მე ძმაო რა. ხო, 0.6-იო რო. გაიჩინე რა. ზოზარ სუბარი მთვრალი მაგალითად. მაგალითად, როდის ვითხრეს მე? აი ჩავჯდები ახლა ჯაკუზში გამოფხიზლდები, არ ვარ მთვრალი. ბატონო დავით, ჯაკუზი ამიხსენეთ ოღონდ რა არის? ჯაკუზი იცით რა არის ბატონო სოზარ? აი ჯაკუზი არის აი ბასეინია რა, ჯაკუზი რა, თეთრი რაღაც უზარმაზარი რა, სადაც შეგიძლია რამდენიმე კაცთან ერთად იბანაო რა, თან ისა რა ქვია მაგას, შხეფები ამოდის რა ქვემოთ, გაგეცი და ნუ გაგეცი. დედა, ერთი წამი მე დავაგვიანე ჯანდაბას დაჭერას, 58 წამს გაეღიმა. 100 ლარი შენია, მაგრამ თამაში არის ბეწვის ხიდიო, გამიგე ესეთი ხიდები არსებობს და დაფიქსრდი კარგად. არ ჩაწყდეს ეს ბეწვის ხიდი და 58 უცებ 60 არ გახდეს და არ დავკარგოთ 100 ლარი. წავედით ჩვენ. არა, კიდე. არა, შეშინება არ მინდოდა, მაგრამ შენ რა ბეწვის ხიდი ბეტონზე ძლიერიც აღმოჩნდეს და გადახვიდე ბოლომდე 200 ლარამდე. წყვეტ. ნუ რა ხარ წყვეტ, მაშინ გაიღო სეიფი. 100 ლარი? აა 100 ლარი. სიმიძე გავდილი ინდაური. აპლოდისმენტები გავაცილოთ. მადლობა. სიმიძე.